სტატუსში წავიკითხე ამ ქალბატონის რა, ქალბატონი ლიკა გუნცაძის და ესეთ რამეს იძახის, რომ ანუ ჩემ ისტორიას ყვება რაღაცნაირად, აი თეატრალურ ინსტიტუტში ჩვეულებრივი ბიჭი იყო და მე მინდა ვკითხო, რომ მე კი ჩვეულებრივი ბიჭი ვიყავი, მაგრამ თქვენ არა მე არაჩვეულებრივი გოგო იყავით? თუ როგორ არის ეს? რა სტუდენტები ყველანი ყველა და არა მარტო სტუდენტი, ხო ჩვეულებრივი ადამიანები ვართ რა. როგორი ბიჭი უნდა ყოფილიყავი, ვერ გავიგე რა. ესე იგი თქვენ უპირატესობა გაქვთ, თქვენ არაჩვეულებრივი იყავით ჩვენთან შედარებით, ჩემთან შედარებით და ამას ვიძახი ზუსტად რა, რაღაცა უპირატესობის განცდა გაქვთ ესე იგი კონკრეტულ ადამიანებთან მიმართებაში. აბა რას ნიშნავს ჩვეულებრივი ბიჭი ვიქნებოდი და მერე აყოლებთ რომ ისაო მერე ვაგონი მიქრის იმღერაო და აი და მერე იმ ვაგონი მიქრის რომ ვიმღერე, იმაში ვთქვი რომ არ მოусმენ აღარავის სიაბანძს მეთქი რა. ამას რატო არ აკვირდებით ვაგონი მიქრის იმღერეო რო იძახით მხოლოდ და მხოლოდ. არ მოусმენ აღარავის სიაბანძს, კი ეგრეა ნამდვილად და აღარ უსმენ აღარავის სიაბანძს 2003 წლის მერე, თუ ძალიან გაინტერესებთ.